ხერხი საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას, ეს არის ახალი სამზესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა სახელმწიფო აუდიტის მოთხოვნა ელიტა ბურჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით და კომპანია 3,337,499 ლარი და 70 თეთრი დააჯარიმა. საქმე ეხება სტრუქტურის მიერ შედრენილ სამართალდარღვევის ორთქმს, რომელიც მიხედვით კომპანიამ პოლიგრაფიული საბეჭდი აპარატურა შეიძინა, რითაც კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს საარჩევნო ატრიბუტიკას უსასყიდლოდ უბეჭდავდა. პროცესზე ელიტა ბურჯის ადვოკატმა ორი შუამდგომლობა დააყენა. სხდომის გადადებისა და მოსამართლის აცილების თაობაზე, თუმცა არც ერთი მათგანი არ დაკმაყოფილდა. ასევე წარმოადგინეს პარტიებთან დადებული ხელშეკრულებებისა და ანგარიშსწორების დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ადვოკატ სანდრო ბარამიძის განცხადებით შეცდომით არის გამოთვლილი ჯარიმის ოდენობაც. ის გამოთვლილია არა გაწეული მომსახურების ღირებულების, არამედ შეძენილი ტექნიკის ღირებულების მიხედვით. ადვოკატი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში დასაჩივრებას ჭირმავს. სასამართლო სხდომა 9:00 საათით გვიან დაიწყო, სასამართლო ველოდებოდა, არც დაომალავს ეს ფაქტი კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რომელმაც დააგვიანა სასამართლოში, და სასამართლომ არც კითხა კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რატომ დააგვიანა, საპატიო იყო თუ არა ეს დაგვიანება და ასე შემდეგ. ეს მარტივი ფაქტი თავისთავად ბევრ რამეზე მეტყოლებს იმაზე, რაოდენ არის კონტროლის პალატა აღმასრულებელი ხელისუფლების ნებაზე დამოკიდებული. გარდა ამისა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეპესე ელიტა ბურჯის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას ყადაღადაადო. მაკონტროლების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ უკანონო შემოწირულობის განხორციელების ფარგლებზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეპესე ელიტა ბურჯი კვლავ სამართალ დარღვევაცნო. ამავდროულად ყადაღადაადო მის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება და ადმინისტრაციული საქმის მასალები განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს წარედგინა, აღნიშნულია განცხადებაში. ლანჩხუთში ქართული ოცნების მხარდამჭერ დიაქორიძე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საბანკო ანგარიშები დაუყადაღა. ამ დროისთვის მას ლიბერტი ბანკის კუთვნილ პენსიას და სოციალურ შემწეობას არ აძლევს. დიაქორიძეს რამდენიმე დღის წინ საქართველოს ბანკში გახსნილი პირადი ანგარიში დაუყადაღეს. მიზეზი საქველმოქმედო ფონდს კომარდიდან საოპერაციოდ გადარიცხული თანხა გახდა. ქურიძე ამბობს, რომ სახელმწიფო მის სასიკვდილოდ გაიმეტა, რადგან აუცილებელი მედიკამენტების შეძენასაც ვერ ახერხებს. გუში ნაღმოვაჩინე, რომ პენსია, პირველი ჯგუფის პენსია და სოციალური დახმარება ანგარიშიც დაყადაღებულია. როგორც ეროვნული ლიბერტი ბანკის ცენტრალურ ოფისში ტელეფონით საუბრისას განვიმარტეს, რომ კონტროლის პალატის და რაღაც მონიტორინგის ჯგუფისგან უნდა მიიღონ ოფიციალური წერილი, რომ ამიხსნას ყადაღა, რადგან ვისარგებლო ჩემი კუთვნილი პენსიით ან სოციალური დახმარებით. ცოტა ხნის წინ გორში კოალიცია ქართული ოცნების კიდევ ერთი წევრი დააკავეს. ზაზა აბუაშვილი სასამართლოში გუშინ დანარჩენი დაკავებულების საგულშემატრიუროდ იყო მისული, დღეს კი ის თავად დააკავეს. უცნობია რა შეედება მას ბრალი ის ამჟამად დაკითხვაზეა. სამტრედიაში კოალიცია ქართული ოცნების გუშინ დაკავებულ აქტივისტი ოჯახის წევრებმა ხანგრძლივი ძებნის შემდეგ გორში მიერნეს. მთელი ღამის განმავლობაში სამტრედიის პოლიციის შენობის წინ შეკრებილი ცოტნე შენგელიას ახლობლები მისი ადრელ სამყოფელის დადგენას ცდილობდნენ. გაურკვეველი იყო კოალიციის აქტივისტის დაკავების მიზეზი. ადგილობრივი პოლიციელების მითითებით ოჯახის წევრები ცოტნე შენგელიას თავდაპირველად ქუთაისის პოლიციის სამხარეო სამმართველოში ეძებდნენ, სადაც ის არ აღმოჩნდა. მოგვიანებით დადგინდა, რომ დაკავებული სამტრედიიდან გორში იყო გადაყვანილი. დაკითხვაზე უნდა დაგიყვანოთ.
ერთხანს გაჩერებულათ, მაგრამ მე გაყოლია თავის ძინებით. თქვათ, წაიყვან და დავარკვევ საკითხს და მომიშოთ, მაგრამ ჯერ არც არაფერი არ ჩანს. სადარის არც სამტრედიაში, არც ქუთაისშია და გაუგებელი თარებაში. შენ ერთხელ ჩაიდინე დანაშაული უკანონო დაიყვანე ეს ბავში, ახლა კიდე საქართველოს პატრიოტებს უმისამართო დაგდანი სადღაც სადღაც აპატიმრებ. შენი დრო დამთავრდა, მე რამიშვილო იცოდე. ფესვები მომბალი გაქვს, ხალხი არ უძგარია, საქართველომ გაიღვიძა. სამტრედიელ ცოტნე შენდელიასთან ერთად როლის პოლიციაში კოალიცია ქართული ოცნების კიდევ ორი აქტივისტი აღმოჩნდა დაკავებული. შუაღამეს როლმა პოლიციელებმა ვლადიმერ ჯანეზაშვილი და კახარ გორგაშვილი დააპატიმრეს. სამართალდამცველები მათ კარალეთში ამომრჩეველთა ფიზიკური დაპირისპირებისას ჩადენილ ხულირნობას ედავებიან. ამავე ბრალდებით პოლიციამ კოალიციის აქტივისტებთან ერთად კარალეთის ძევნელთა ჩასახლების მამასახლის ილევან მაისურაძე და საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატ ბადრი ბასიშვილის დაჯგუფების წევრი გიგი გოჩაშვილიც დააკავა. დაპატიმრებულ ხუთ მოქალაქეს ადმინისტრაცია ორი სამართალდარღვევის ხუთდღიანი პატიმრობა ედის. აღსანიშნავია, რომ ქართული ოცნების აქტივისტებიდან დაკავებული წევრები კარალეთის ინციდენტისთან მომხდარ ჩხუბში ყველაზე მეტად დაზარალებული პირები არიან. მე ამას უკავშირებ პირდაპირ 15 ლის დაგეგმილ აქციას, რომელიც უნდა გაიმართოს ქალაქ გორში. ხელისუფლება არის სულ აგონიაში და ცდილობს დააშინოს ჩვენი მხარდამჭერები და მომრჩევლები, მაგრამ მე მინდა უთხრამათ, რომ ესე ჩვენ ვერ შეგვაჩერებენ და ვერ შეგვაშინებენ და ვერ ჩვენ მხარდამჭერებს პირიქით ესეთ საქციელს უფრო გაძლიერებენ და უკუჩვენებას იღებენ და ხალხი უფრო ღიზიანდება. ყოველთვის როგორც როცა ესეთი რამე ხდება, მეტი მეორე დღეს მეტი მხარდამჭერი მოგდის, მეტ ხალხს უნდა გაწევრიანება. ბინარიან კარალეთის ინციდენტის მონაწილეების შემთხვევის დროს დაზარალებულმა ჟურნალისტებმა და ქართული ოცნების წევრებმა მათი იდენტიფიცირება მოახდინეს. მერეთისგან განსხვავებით კოალიციის ლიდერებს კარალეთში კრიმინალური წარსულის მქონე პირები დახვდნენ. კოალიცია ინციდენტის ორგანიზებაში პარლამენტარ ბადრი ბასიშვილს დებს ბრალს. ლევან მაისურაძე, კარალეთის დევნილთა დასახლების მომასახლეს. გოგი გოჩაშვილი, სწორედ ამ ადამიანს ადანაშაულებს კახი კალაძე მის პროვოცირებასა და ოჯახის შეურაცხყოფაში. შენი ძმა, ვის გამო დაკარგე? ვის გამო დაკარგე? საკითხავს ის ბატონს. ეს კიდე არის როგორც გიხარით კვლელი აჭაღი, რომელიც იჭდა და გამოუშვეს იმის გამო, რომ ეხლა წინასაარჩევნოდ გამოიყენონ და დააშინოს და შეურაცხყოფა მიაყენოს ხალხს. ეს ლევან მაისურაძის ხელია მაღლა. კარალეთის ინციდენტის მთავარი მონაწილეების იდენტიფიცირება შემთხვევის დროს დაზარალებულმა ჟურნალისტებმა შეძლეს. ერევნის და ქუთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანოს წმუნებულები არიან საჯარო მოხელეები. პირველი მათგანი, რომელიც პირველი წამოვიდა ჩემსგან, არის ლევან მაისურაძე. იქვე მასთან ერთად იმყოფებოდა გოჩაშვილები, ძმები. ქართული ოცნების წევრები კარალეთის ინციდენტის ორგანიზებაში ბრალს პარლამენტარ ბადრი ბასიშვილს დებენ. მე ინციდენტი მოაწყო კახა კალაძემ და ქართული ოცნების აქტივისტებმა და ზუსტად მაგათი პროვოკაცია იყოს და მოსახლეობამ პასუხი გასცა და ყურდღლებებით გაიქცნენ იქიდან. ამ ადამიანს თუ რა წარსული აქვს და რა წარსულის მქონე ადამიანია, ძალიან კარგად ვიცით, ეს იყო ჩვეულებრივი კრიმინალი. იყო ეგრეთ წოდებული მოვაჭრე, რომელიც ნარკოტიკებით ვაჭრობდა. რაც შეეხება ინტერნეტით გავრცელებულ კადრებს, სადაც კალაძის დაცვის წევრი მისი შემთხვევის ადგილიდან გაყვანის მცდელობისას იარაღით ჩანს, კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ასე პასუხობს. კადრი მე არ მინახია, ვინ იღებს ამ იარაღს, მაგრამ მინდა გითხრათ, ეს იქნებოდა ალბათ მხოლოდ თავდაცვის მიზნით, იმითო ჩვენ ფაქტიურად გავწირეს ამ ადამიანებმა. კარალეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სახალხო დამცველმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტური გამოძიებისკენ მოუწოდა. პოლიცია ქართული ოცნება გორში დაგეგმილი არციის წინ განცხადებას ავრცელებს და უწყებათა შორის კომისიას მიმართავს. მას მერე, რაც კოალიცია ქართულმა ოცნებამ ფართომასშტაბიანი წინასაარჩევნო საქმიანობა დაიწყო და მხარდამჭერთა მრავალათასიანი არციები გამართა თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, ხელისუფლება ყველა გზით ცდილობს წინაღუდდეს და შეაჩეროს ეს პროცესი. ნათქვამია განცხადებაში, ქართული ოცნების განცხადებით კოალიციის ხალხთან შეხვედრების ჩასაშლელად ხელისუფლება იყენებს მორჩილი ჩინოვნიკებისა და მათი ნათესავებისგან შემდგარ ეგრეთ წოდებულ რაზმებს.
სწორედ ამ რაზმებს უპირისპირებს ხალხს და ამით ცდილობს შექმნას ისეთი სურათი თითქოს ორად გახლეჩილი მოსახლეობა ერთმანეთს უპირისპირდება. კოალიცია ქართული ოცნება მოუწოდებს ხელისუფლებას სასწრაფოდ აღკვეთოს ასეთი დაპირისპირებები, რათა ეს პროცესები კიდევ ერთხელ არ გასცდეს კონსტიტუციის ფარგლებს და არ გადაიზარდოს სამოქალაქო დაპირისპირებაში, რაც სრულიად დაუშვებელია. კოალიცია ასევე მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხვალინდელ არციაზე შეასრულოს თავისი პირდაპირი მოვალეობა და უზრუნველყოს ზემოაღნიშნული არციის მონაწილეთა უსაფრთხოება, როგორც არციის მიმდინარეობისას, ისე გზებზე მოქალაქეთა გადაადგილების დროს. ის ღირებულებები, რაზეც ვაჟა ფშაველა 19 საუკუნეში წერდა 21 საუკუნეში ისევ აქტუალური და მნიშვნელოვანია. ამ სიტყვებით მიმართა ბიძინა ივანიშვილმა ჩარგალში ვაჟა ფშაველას სახლ-მუზეუმის ეზოში შეკრებილ ადამიანებს. ჩარგალში ვაჟაობაზე ბიძინა ივანიშვილი დღეს ქართული ოცნების ლიდერებთან ერთად ჩავიდა. გავიდა უკვე მესამე საუკუნეს ვეგებები ვაჟასი. მომავლისაკენ. დღეს 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ევროპული ფასეულობათა გაზიარებით და აღიარებით გამოვკვეთოთ ჩვენი ევროპული გზა და ვამტკიცოთ, რომ ჩვენ პოლიტიკურად ვისწრაფით ევროპული ფასეულებისაკენ, 21 საუკუნეში ვაჟამ, ჩვენმა ვაჟამ ეს 19 საუკუნეში ეროვნული წაგიდან წამოსული პრიორიტეტებით, მისი ფრაზებით გვაჩვენა, რომ ჩვენ არა მარტო პოლიტიკურად და გეოგრაფიულად, არამედ მენტალურადაც ევროპის ღირსეული ოჯახის წევრები ვართ. ჭეშმარიტად ვაჟას გზით და ვაჟას სიმდით ჩვენ აუცილებლად მივახცევთ და ავიხდენთ ქართულ ოცნებას. დღეს ვაჟაობა წელსაც ტრადიციულად იმართება. ჩარგალში სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი. დაიმართება დოღი, რომელიც ყოველწლიური ტრადიცია. დოღზე ერთმანეთს ადგილობრივები ეჯიბრებიან და შემდეგ მთელი წელი გამარჯვებული სტატუსს ატარებენ. დაგეგმილია ასევე ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი და ხრიდოლი. გასული წელი ვაჟაფშაველას 150 წლისთავთან დაკავშირებით იუნესკომ ვაჟას წლად გამოაცხადა. ის ასევე შესულია იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. დღესასწაულთან დაკავშირებით ვაჟას სამშობლოში სტუმრები მთელი საქართველოდან ჩავიდნენ. დამნიშნელოვანია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად ვეურთიერთოთ ვაჟაფშაველას. ვაჟაფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ მსოფლმხედველობას, ცოცხალ შინაგან კონსტიტუციას. წელს მიუძღვენით მხატვარ კალიგრაფის და კავშირის მიერ ორგანიზებული აქცია ვაჟას 14 პოემა კალიგრაფისტების, კალიგრაფების ნამუშევრებში. ეს არის მართლაც უნიკალური აქცია, პირველი პრეცედენტია საქართველოში. კიდევ ერთხელ ადასტურებთ ამის, რომ ვაჟა სოფლიოს და სამყაროს მოქალაქეა და არა მარტო ქართველების სიმდიდრე. ფოტში ტექნიკის მაღაზიებში სარეალიზაციო სატელიტური თეფშები ვერ შეაქვთ. პრობლემა ლილოში სატელიტური თეფშების ჩამორთმევის შემდეგ დაიწყო. ფოტის ბაზრობასა და მაღაზიებში სატელიტური თეფშები ლილოდან შეჰქონდათ. ამჟამად ისინი წინათვეებში ჩატანილ თეფშებს ყიდიან. სარჯანტო ტიესპრესთან საუბარში გამყიდველები ამბობენ, რომ უკვე შემოტანილი თეფშების გაყიდვისას მათ პრობლემა არ აქვთ. ერთ-ერთი მაღაზიის მეპატრონის თქმით, სატელიტური თეფშები ლილოდან შემოჰქონდა, მაგრამ დაყადაღების შემდეგ მას სხვა მომწოდებლის მოძიება მოუწევს. თითქმის ერთი კვირა ლილოდან საქონლის მოწოდება ელოდება ბაზარში განთავსებული ტექნიკის მაღაზია, თუმცა ყადაღის დადების გამო მომწოდებელი საქონლის გამურზავნას ვერ ახერხებს. ბოლო პერიოდში მოთხოვნა სატელიტურ თეფშებზე გაიზარდა. მენი არის ასეთი ორგანიზაცია, შეპსმენი, რომელიც არის ლილოში, იქიდან ღებულობთ ამ თეფშებს. ბოლოს დაახლოებით ერთი თვეზე უფრო დიდი ხნის უკან, ალბათ ერთი თვე რა. ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. და მიზეზი რის გამო არა გაქვს? თვეში ლილოდან ღებულობდი და არ არის ლილოში, რომ დაღადავდა, გვერდს უნდა გადმოვიდნენ, ვერ გადმოვიდნენ, ვერ ხუთებას უნდა გადმოვიდნენ, ვერ გადმოვიდნენ. სატელიტური თეფში გაყიდვაში იქ აღარ არის უკვე თქვენი ქანელი უკვე არც მჭirdება ამჟამად არაფერი რა მაგრამ ბოლო პერიოდში მოთხოვნა სატელიტური თეფში გაიზარდა შემცირდა რომ იცოდეს
ინფოცხრი ჟურნალისტებს ისევ დაძდევენ დაუდგენელი გადამღები ჯგუფები. ლადოდეხის კლინიკაში მისულ ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს ვინმე თეონა აედევნა, რომელიც თავს დამოუკიდებელ ჟურნალისტს უწოდებს. ის ამბობს, რომ ინფოცხრის საქმიანობის შესახებ ინფორმაციას აგროვებს. აღსანიშნავია, რომ ინფოცხრი ჟურნალისტი თეა ზარნაძე ნადრევი მშობიერობის შედეგად დაბადებული ჩვილის მძიმე მდგომარეობის შესახებ აგროვებდა ინფორმაციას, რომლისთვისაც კლინიკას ინკუბატორიც არ აქვს. ჩვილის დეიდამ საკუთარი პრობლემა დამოუკიდებელ ჟურნალისტ თეონასაც დაუზიარადა სთხოვა თემა დაეშუქებინა, თუმცა ის ირონიური ღიმილი ჩამოიფარგლა და საკუთარი სამუშაო შესრულება, ანუ ინფოცხრისთვის ხელი შეშლა განაგრძო. საზოგადოების გასაჭირი ჩემი გასაჭირიც არის და ეგ ყოველ შემთხვევაში არ უნდა გეთქვას, რომ შენ არ გაინტერესებს. შენ აკეთე და შენ მე რა მაინტერესებს და გაიგო მე რას ვაკეთებ აქ? აი ამას ვაკეთებ თეონა და მორჩიე ხა მაიმუნობას. არ მაიმუნობ. გავაკეთე მიშამ ამდენი სამოწყფოები. რისთვის გავაკეთე? ხალხი გასთან ხა თუ არც ინკუბატორი არ არის, არც ის არის, არც არის, აი რისთვის გაკეთე მითხარით მას? გავაკეთე იმისთვის, რომ ყველაფერი კონტროლი არ არის. რა თუ არ არის მაშინ ინკუბატორი? მე არ მაინტერესებს. საქმეში არავინ აბსოლუტ მე მაინტერესებს ჩემი ძიშვილის მდგომარეობა. სწორედ გაიგე და ნუ გეღიმება ძალიან მსხვილს რა და ირონა არ არის საჭირო, მე ვარ გამწარებული. მე არ არის იღიმები თელოგონი რა და მესმის თქვენ. თუ გასვით ვაში გააშუქეთ და დროზე ვახსენ რეაგირება. მე არ მივიღებ ხო? თავის ობიექტი გახდა ინფოცხრის ჯგუფი გუშინ ბოლნისის რაიონის სოფელ რაჭის უბანში, სადაც ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სვია ძიძიგურისა და ადგილობრივი მოსახლეობის შეხვედრა მიმდინარეობდა. ძიძიგურმა შეხვედრაზე ბოლნისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი დარეჯან ჩხეტიანი წარადგინა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც შეხვედრაზე ერთგზობული სარგენტო KK ინფო ჯგუფი გამოჩნდა და ინფოცხრის ჟურნალისტის ნინო ციხელაშვილის მიმართ პროვოკაციული კითხვების დასმა დაიწყო. სვია ძიძიგურმა და შეხვედრის სხვა მონაწილეებმა KK ინფო ჯგუფის ქმედებას პრო ოპერაცია უწოდეს. ჟურნალისტის საშუალება მომეთი. ჟურნალისტი ხარ და მომეთი მუშაობის საშუალება. მომეთი მუშაობის საშუალება. რატომ მუშაობის საშუალება მომეთი რო დასრულდება მაშინ მილი. დინარი გორია თავაშული შე. ჟურნალისტი კი არა ტერორისტები არა. აი შეიძლება ესეთი რაღაცა. მაინტერესებს ვიგე კომაგა. ხელისუფლება უკვე პირდაპირ უშლის ეს ასეთი ტიპის შეხვედრებს, მას აქვს შექმნილი რაღაც ორგანიზაცია, რომელიც არის თითქოს ჟურნალისტური ორგანიზაცია, მაგრამ ეს არის პროვოკატორულ ვაი ჟურნალისტური რაღაცა მცდელობა და ჩვენ დღევანდელ ფაქტებს მე ვფიქრობ, რომ თქვენგან მასალების მოწოდების პრობლემა არ იქნება. დღევანდელი პროვოკაციები, რომელიც იყო ამ სააგენტოს მხრიდან განხორციელებული, მიწოდებული იქნება როგორც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობასთან, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან. ხალხს უნდა მოხდეს ამ ხელისუფლება არჩევანის საშუალება, არ იყოს ზეძოლა, დაშინება, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება საგმარისი დროს მანძილზე ძალიან დიდი დაბირთა დაგიდოვა ამ ქვეყნისთვის. პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლისა და ინფორმაციის შეზღუდვის წინააღმდეგ ქუთაისელმა ჟურნალისტებმა ქალაქის თვითმმართველობის შენობის წინ აქცია სახელწოდებით თავისუფალი მედია შეზღუდვების გარეშე გამართეს. ჟურნალისტების თქმით, ბოლო პერიოდში მათ არეცლებად საშუალება დაესწრონ საკრებულოს ხდომებს და თავისუფლად რა დაადგილდნენ მერიის შენობაში. აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრის მოთხოვნით ჟურნალისტებმა ხელმოწერებით შეადროვეს და ქუთაისის მერიაში დატოვეს. ქუთაისში საკრებულოს ხდომაზე მუშაობის პრობლემა ამასთანაც მეცხრე არხსაც შეერქმა დაცვის თანამშრომლებმა ჩვენი ოპერატორის შენობაში არ შეუშვეს. პრესამსახურმა მეცხრე არხის ქუთაისის ბიუროს რეპორტიორს განუცხადა, რომ საკრებულოს საჯარო ხდომების დასაშუქებლად წინასწარი შეთანხმებაა საჭირო. ესე იგი პრობლემა არ არის მერიის შენობაში ჟურნალისტის შემოსვლა, ეგ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. როგორც შემოდიოდნენ საშუით და მე პრესამსახურთან შეთანხმებით, ისე გაგრძელდება. მას რომ ჟურნალისტებს არ გვეძლევა საშუალება მერიის შენობაში გადავადგილდეთ, ელემენტარული საკრებულო რომ ძღია არის ყველა მოქალაქისათვის, ჟურნალისტებს არ გვეძლევა უფლება რომ გავაშუქოთ. საქართველოს ახალგაზრდა ევროპის ასოციაციის სამართლებრივი მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი სოლიდარობას უცხადებს ჟურნალისტებს, მათ ხელი არ უნდა ეშლებოდეთ პროფესიულ საქმიანობაში. წყებში ხანძრის გავრცელებაზე პასუხისმგებლობა პირადად მინისტრ ალექსანდრე ხეთაგურს დაეკისრება. ეკოლოგიური სამართლის ცენტრში ამბობენ, რომ 4 წელზე მეტია საქართველოს წყებში ხანძარსაწინააღმდეგო პროფილაქტიკური ღონისძიებები არ ტარდება. ამიტომ წყლის მასივებში ცეცხლის კერები მატულობს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ხეთაგურის უწყებას მოუწოდებს გვალვების დადგომამდე გაატაროს კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები.
4 წელზე მეტია, რაც საქართველოს ტყეებში არ ჩატარებულა ხანდაზესაწინააღმდეგო პროფილაქტიკური ღონისძიებები. წელსაც ჩვენ მივიღეთ წერილი ენერგეტიკის სამინისტროსთან, რომ მსგავსი სამუშაოები არ ჩატარებულა და ხანძრების ლოკალიზების შემთხვევაში ფაქტურად წარმოუდგენელია ლოკალიზება, როდესაც ხანძრები არის და ესეთ სამუშაოები არ არის ჩატარებული. თითოეულ განაჩენილ ხანძართან დაკავშირებით პასუხს აგებს მინისტრი, ვინაიდან მან არ შეასრულა დებულებით გათვალისწინებული ქმედება და ეს არის უკვე სამსახურეობო უგრილობა 352 მუხლით დაჯადი ქმედება სისხლის სამართლის კოდექსით. დღესდაცვის სამინისტროში რეინჯერის კურსის დასრულებასთან დაკავშირებით საზეიმო ცერემონია გამართეს. წარჩინებულ კურსდამთავრებულებს თავდაცვის მინისტრმა დიმიტრი შაშტინმა სერტიფიკატები გადასცა. რეინჯერის კურსი 2012 წლის 23 აპრილს დაიწყო და 29 ივნისს დასრულდა. ქართველმა სამხედროებმა საბრძოლო ოპერაციების ჩატარება შეისწავლეს, თეორიული და პრაქტიკული დავალებების შესრულება და კურსის დასრულება 93 სამხედრო მოსამსახურიდან მხოლოდ 20 დარბამ შეძლო. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კურსდამთავრებულები შეერეღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფებში განაგრძობენ მუშაობას. აღნიშნულმა კურსმა საკუთარი ძალების ერთმენა გამიმყარა. სწავლებები საინტერესო და სასარგებლო იყო თითოეული სამხედრო მოსამსახურისათვის. რეინჯერების კურსის წარმატებით ჩატარება კი პროფესიონალ სამხედრო ინსტრუქტორების დამსახურება. ჩვენ შევისწავლეთ საბრძოლო ოპერაციების ჩატარების სპეციფიკა. კურსი ხორციელდებოდა რთული კლიმატური პირობებში და დიდი დატვირთვის ქვეშ, რისი მიზანსაც წარმოადგენდა ლიდერ კრიზისურ სიტუაციებში ლიდერულ თვისებების განვითარება. მიხედეთ სოფლის სკოლებს ამ მოწოდებით ახალი მემარჯვენეები ხელისუფლება სოფლის საგანმანათლებლო დაწესებულებების მიზანმიმართულ გაპარტახებაში ადანაშაულებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყნის პროვინციებში არსებული საჯარო სკოლების მძიმე მატერიალურ ტექნიკურ მდგომარეობაზე ამახვილებს ყურადღებას. მანანა ნაჭყვია განმარტავს, რომ მთავრობის დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი შესაძლო მალე სკოლის გარეშე დარჩეს. დაწყებითი განათლების სასწავლებლების დახურვის პროცესს ახლები მთავრობის ერთ-ერთ წოდებულ ოპტიმიზაციის პროგრამას უკავშირებენ, რაც განათლების სისტემის ხარჯზე საბიუჯეტო თანხების გამოთავისუფლებას გულისხმობს. სქემა არის ასეთი. თავდაპირველად იხურება რომელიმე საშუალო და საბაზო საფეხურის სკოლა და უფროს კლასელებს ეპატიჟებიან ბჭყალებში, რა თქმა უნდა, და ამწესებენ მეზობლად მდებარე სოფლის სკოლაში. შესაბამისად მცირდება ამ სკოლებში ადმინისტრაციის ხარჯები. რჩება მარტო დაწყებითი საფეხურის სკოლა. შემდეგ ამ დაწყებითი საფეხურის სკოლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მდგომარეობა მიდის იქამდე, რომ იქ პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება სწავლის გაგრძელება. ანუ რომელიმე სოფელი უკვე აი ამ ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაციით რჩება აბსოლუტურად სკოლის გარეშე. ეთერში ახალი სამზე ოზურგეთში ტაბიძეების შვიცულიანი ოჯახი წლებია დაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. ტაბიძის სახლი ავარიულ მდგომარეობაშია სახურავახდელი და იატაკის გარეშე. ლალი ტაბიძე ამბობს, რომ მან არაერთხელ მიმართა დახმარების თხოვნით სხვადასხვა უწყებებს და ფონდებს, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციას, თუმცა მათი დაპირებების შესრულებას ის ამდრომდე ელოდება. ოჯახი უმწეოთა კატეგორიას წლებია მიეკუთვნება. ფულადის შემწეობა კი მხოლოდ 2 თვის წინ დაენიშნათ. შემწეობის დანიშნვას ოჯახის დიასახლისი მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. სად არ მიმართე შვილო? მე ჯერჯერობით არამინ დამხმარებია ვარ ამ მდგომარეობაში. დაჭირებული დედა, უპატრონო ბავშვები ბავშვთა სახლში, რომელსაც მინდა რომ ჩემთან ეზდებოდეს და არ მაქვს მაგის საშუალება, ვარ მომშევარ. ასპენდის რაიონში სოფელ რუსთავში ალტერნატიული კამპანია კარდაკარის მონაწილე ზაზა ტახაძეს მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. მუშაობის პროცესში ტახაძეს რეალ ტივის ჟურნალისტები პროვოკაციულ კითხვებს უსვამდნენ. ქართული ოცნების ასპენდის შტაბის ხელმძღვანელის ტარიელ ივანიშვილის თქმით, რაიონის ხელმძღვანელობის დავალებით ტახაძეს მანქანები დაყვებოდნენ და გადაადრილების საშუალებას არ აძლევდნენ. ჯარში ვიყავი, მივიღე ტრამვა, არა მაქვს ფეხი მარცხენა სტაციიდან, არა მაქვს პენსია, არა მაქვს დახმარება, არა მაქვს არანაირი. ქართული ოცნების კარას ველოდები. ქართული ოცნებიდან იმას ველოდები და უკეთესი პირობები მოვა. დარწმუნებული იმაში ვარ, რომ ცოცხალი ვარ ამჯამად ამ ცხოვრების ხელში. ამაში ვარ დარწმუნებული. ჩვენ შეგვექმნა იმ კუთხით პრობლემები, რომ გამოიყო სავარაუდოდ გარკვეული ჯგუფები, რომლებმაც წინააღმდეგობა გაუწიეს ჩვენი კარდაკარის მონაწილეებს, რომ არ შეესრულებინა თავიანთი დავალება და არ შესულიყვნენ ოჯახებში და არ მოეხდინა აღწერა. ეს სავარაუდოდ დაკავშირებულია იმასთან, რომ ვფიქრობთ, რომ რაღაცა იმალება, რომელიც ჩვენებაც არ უნდათ.
და ეს პირდაპირ მე ვფიქრობ რომ ეს არის დაკავშირებული იმ ადამიანებთან რომლებიც წარმოადგენენ დღეს რაიონის ხელმძღვანელობას ნარიან ნაციონალებიდან სპეციალურად გამოგზავნილი აგენტები იმისათვის რომ დაარბიონ ჩემდამი კარდაკარის ჩატარება აგვეუბნებიან იმასაც რომ აი ვინ გეკითხებათ რა გინდა დაცადეთ კიდე ამთავრობას 4 წელი და იმის მერე თქვენი იყოს ეს მთავრობა აფეთქება ავლაბარში გუშინ გამთენიისას დაახლოებით 2-3 საათისთვის მეტრო ავლაბრისა და სამების ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯერჯერობით დაუდრენელი ასაფეთქებელი მოწყობილობა ამოქმედდა. საინფორმაციო სარგენტო ივერონის ცნობით შემთხვევის ადგილზე სამართალდამცველები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა ადგილობრივების თქმით აფეთქება საკმაოდ დიდი ხმა ჰქონდა. აფეთქების შედეგად მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მაღაზიის ვიტრინა დაზიანდა. ტყარში 55 წლამდე მამაკაცის ცხედარი იპოვეს დღეს დილიდან ტყვის მარჯვენა სანაპიროსთან სამაშველო სამსახური და სამართალდამცველები მუშაობენ. სამაშველო სამსახურის თანამშრომლების ვარაუდით მამაკაცი დიდი ხნის გარდაცვლილი უნდა იყოს. ადრილზე კრიმინალური სამსახურის თანამშრომლებიც მევიდნენ. გამოძიება უკვე დაწყებულია ობედორის შემთხვევის ვადებს ექსპერტიზა დაადგენს. გვამის იდენტიფიცირება ჯერჯერობით არ მომხდარა. შემოვიდა შეტყობინება, წალზე მოქონდა გვამი, გავედი დანიშნულების ადგილზე და ჩვენს მიერ იქნა გადმოყვანილი კატერით მეტეხის ეკლესიის მოპირდაპირე მხარეზე პრიჩალზე. დიდი ხნის გარდაცვლილია, იმიტომ რომ სახე პრაქტიკულად გაღწევულია, რა და ზუსტი ასაც ვერ გქონდა. ტრაგედია ფოთში მალთაყვაში 9 წლის ბავშვი დაიხჩო. ის პლაჟზე მშობლებთან ერთად იმყოფებოდა თვითმხილველების თქმით შემთხვევის ადგილზე მისულ სამაშველო და სასწრაფო დახმარების სამსახურებს მოზარდი უკვე გარდაცვლილი დახვდათ. სამედიცინო ექსპერტიზის შემდეგ დაღუპული ფოთის კლინიკური საავადმყოფოდან როსტავში გადაასვენეს. ოჯახი მალთაყვაში დასასვენებლად როსტავიდან ჩავიდა. კლაჟზე მოხდა სამწუხარო ამბავი, როსტავიდან ჩამოსულები იყვნენ დასასვენებლად და 9 წლის ბავშვი დაიღუპა თაბალწყალში. ხარაგაულის რაიონული საავადმყოფო ერთი წლის წინ ებრაულმა კომპანია ადითმა შეესყიდა, თუმცა ამ ხნის განმავლობაში რამდენიმე ოთახის ზედაპირული შეთეთრების გარდა საავადმყოფო შენობაში არაფერი შეცვლილა. მატერიალურ-ტექნიკური ბაზის არ ქონასთან ერთად სამედიცინო პერსონალი ხელფასების სიმწირესაც უჩივის, როგორ პირობებში უხდება ხარაგაულის მოსახლეობა სამედიცინო პროცედურების დავანახეთ ჩვენ სიუჟეტში. ხარაგაულის რაიონში ერთადერთი საავადმყოფო მწვავე პრობლემის ფონზე მუშაობს. საავადმყოფოს შენობა ავარიულია და რემონტ საჭიროებს, თუმცა მფლობელი კომპანიის მიერ დაფუძნებული შპუსო ადითი ხარაგაული საავადმყოფოს მოვლაპატრონობაზე აღებული ვალდებულებების შესრულებას ვერ ახერხებს. ამის მიზეზად ადითი ხარაგაულის ადგილობრივი ხელმძღვანელები კომპანიის თბილისის ოფისის პოზიციას ასახელებენ. უნდა დაწყილიყო მშენებლობა სტაციონარის. ძირითად ერთადერთი აი ეს იყო და დანარჩენი ახლა რავალდებულებაც აიღო ის კიკეთება მაგრამ ეს არ არის საკმარისი საავადმყოფოს მეტპერსონალისთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა დაბალი ანაზღაურება რადგან მათი თქმით მფლობელი კომპანია შემოსავლის მეტწილ 60% თავად იტოვებს შესრულებული სამუშაოს 35% გვაძლევს ჩვენ რასაც შევასრულებთ სამუშაოს 35%. ამ 35%-დან ხდება მეორე გადანაწილება ეკიმზე და ექთანზე და სანიტარზე. 60, 30 და 10%. 60 ეკიმს, 30 ექთანს და 10% სანიტარს. კეთევან აბრამიშვილის თქმით, ხშირად თანამშრომლებს ამ წირიანაზღაურების მისაღებადაც პროტესტის ღიად გამოხატვა უწევთ. კომპანია ადითის თბილისის ოფისში კომენტარს არ აკეთებენ. იმ მიზეზით, რომ ჰოსპიტალების გაერთიანების ხელმძღვანელი ამ დროისთვის ისრაელში იმყოფება. ჩვენ პროტესტი გამოუხატეთ თანამშრომლებმა ხელფასთან დაკავშირებით, იმან რომ არ ქონდა მიღებული მარტი, აპრილი, მაისი და ეს იყო ივნისის დასაწყისში. ივნისის დასაწყისში, ესე იგი სამთვიანი დავალიანება მაინც იყო. რაიონული საავადმყოფოს გარდა ხარაგაულში არის კიდევ ერთი კლინიკა, რომლის მშენებლობა ქართულ ჯგუფმა გასული წლის დეკემბერში დაასრულა. თუმცა ობიექტის ჩაბარებამდე რამდენიმე დღით ადრე კლინიკაში ხარაგაულის დამგებელი რამდენიმე თანხლებ პირთან ერთად შევიდა და სამუშაოების შეწყვეტა მოითხოვა. მას შემდეგ ახლა დაშენებული კლინიკა უფუნქციოდ არის დარჩენილი. ხალხაჩაურის რაიონის სოფელი ერდე სასმელი წყლის გარეშეა, სოფლის მცხოვრებლებს წყალი მეზობელი სოფლებიდან დაართ. უწყლობის გამო ზაფხულში სოფელ სხვადასხვა ინფექციის გავრცელების საშიშროებაც ემუქრება. ამდიდან წყლის დაჟონვის გამო სოფელში დიდია მეწყერის ჩამოწოლის ალბათობაც. იმედი ჰქონდა ძალიან დიდი, რომ გაკეთებულიყო და წყალი.
მაგრამ არ გაგეთდა. გაგეთდა უხარისხო. ომარ ასამბაძე ყოველდღურად სასმელწყალს შორიდან ეზიდება. მის სოფელში წყალი უკვე წლებია არ მოდის. მის მსგავსად სახლში წყლის მისატანად დღეში რამდენიმე კილომეტრის გავლა უწევს სოფელ ერგეს 80-მდე მცხოვრებს. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ერგესთვის წყლის პრობლემის მოგვარება ხელისუფლებამ 2008 წელს ცადა. სოფელში გაკეთდა წყალსადენი, რომლის მშენებლობაც 116 000 ლარი დაჯდა, თუმცა დღეს ეს წყალსადენი უფუნქციოდ არის. ამზიდან წყალი მუდმივად ჯონავდა, რის გამოც ერგელების უწყლობას კიდევ ერთი პრობლემა, დამეწყრის საშიშროება დაემატა. საკრებულოს წევრი სულიკო მიქალაძე ხელისუფლებას თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. 2009 წელს 16000 ლარი სარემონტოდ გამოყვეს უკვე ამავე წყალსადენის სარემონტოდ. 2010 წელს 28000 ლარი, მაგრამ დღემდე მოსახლეობას წვეთი წყალი არ მიწოდებია. ხელვაჩაურის გამგებლის მოადგილე გურამ საფარიძე ერგელების ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ წყალსადენი არა უხარისხობის, არამედ თითოეულობის გამო დაზიანდა. წყლის გაყვანა ინდივიდუალურ ოჯახებში მოსახლეობას უნდა მოეხდინა საკუთარი ძალებით. ეს პროექტი შედგა, უბრალოდ ის რას პროექტით იყო გათვალისწინებული, წყალი გადმოვიდა, მაგრამ რატომაც მოსახლეობამ ვერ მოახერხა აღნიშნულ სისტემაში მიერთება. გამგებლის მოადგილე ერგელებს წყალსადენის უახლოეს მომავალში შეკეთებასა და ამოქმედებას პირდება. კონსტიტუციის ქუჩაზე დევნილების ჩასახლებაში ამჟამად სიმშვიდეა, შენობას დაცვის პოლიციის რამდენიმე თანამშრომელი იცავს. ქუჩის გვიანღამით მეორე კლინიკური საავადმყოფოს პირველი სართულის დაკავება მეუსაფარ ბავშვთა მშობლებმა სცადეს, თუმცა მათ ამის საშუალება დევნილებმა არ მისცეს. მათ შორის დაპირისპირება მოხდა, რის გამოც ადგილზე პატრულის თანამშრომლები მივიდნენ. დევნილების განცხადებით რამდენიმე დღეა შენობის პირველი სართული, სადაც აქამდე სტომატოლოგიური კლინიკა იყო, გათავისუფლდა. ამ ტერიტორიის დაკავებას კი ესენი კანონიერად აპირებენ. ერთი დედა წავიდა საავადმყოფოში, გააგზავნეს ისეთი, რომ გათიშვილის 4 შვილის დედა წლის გადარჩა, ჯერ ერთხელ იყო მწყარში ჩახტა უკულობის გამო. ეს თავშესაფარი უკვე ბავშვებს გვიყრია, რომ საშუალება აღარა გვაქვს. ჩვენი ერთადერთი მოთხოვნაა, ოფიციალურად ამ კორპუსზე მოხდეს გადამოწმება, იმიტომ რომ აქ ცხოვრობს 20 დევნილი, დანარჩენი არის გაქირავებული და გაგირავებული. ეთერში ახალი სამზე საჰაერო იერის სერიაში 22 ადამიანი ემსხვერპლა. ჰომში, ჰამასა და დამას პროვინციებში ბაშარ ასადის ძალებმა მიამბოხების პოზიციები ვერტფრენებით დაბომბეს. სირიის არმია რუსული წარმოების მიერ ვადამი 25 ტიპის ვერტფრენს იყენებს. რუსეთის სარდარო საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად აღიარა, რომ მოსკოვის საბრძოლო ვერტფრენებს დამასკოს უგზავნის. სირიაში სამოქალაქო ომის ყველაზე სისხლიანი დღე პარასტოს იყო, შეტაკებების შედეგად 300-მდე ადამიანი დაიღუპა. ეგვიპტეში ჰილარი კლინტონის ორდღიანი ვიზიტი დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ქვეყნის პრეზიდენტ ჩახდება. მოჰამედ მარსი და ჰილარი კლინტონი ეგვიპტეში მიმდინარე მოვლენებს განიხილავენ. შეერთებული შტატები ეგვიპტის არმიას ყოველწლიურად 1,300,000,000 დოლარით ეხმარება. სახელმწიფო მდივნის ვიზიტთან დაკავშირებით ეგვიპტელების აზრი ორად გაიყო. ეგვიპტის ეკონომიკის აღმავლობა შეერთებულ შტატებს არ მოსწონს. ამერიკა ეგვიპტის ეკონომიკას არ ეხმარება. ვაშინგტონის ინტერესში არ შედის, რომ ეგვიპტე წარმატებული იყოს. კლინტონის ვიზიტი ეგვიპტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიკა სურს გაეცნოს ახალი მთავრის გეგმებს და ნდობა გამოუცხადოს. ამასთანავე ეგვიპტი ახლო აღმოსავლეთში წამყვან ქვეყანას წარმოადგენს და ამერიკას ჩვენი ქვეყნის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი აქვს. ჯულია ტიმოშენკოს წინააღმდეგ უკრაინის სპეცსამსახური საიდუმლო ოპერაციის ჩატარებას გეტყვის. განცხადებას ერთპრემიერის ადვოკატი აკეთებს. დამცველის მტრიცებით უახლოეს მომავალში ტიმოშენკოს ხარკოვის ციხეში დააბრუნებენ. პალატიდან კვლავ ციხის საკანში ჯულია ტიმოშენკოს შეიძლება ხარკოვის საავადმყოფო დაატოვებინონ. ექსპრემიერის ადვოკატი სერგეი ვლასენკოს განცხადებით, ხელისუფლება მკურნალობის კურსის შეჩერებას და ტიმოშენკოს გისოსებს მიყვა დაბრუნებას გეკვავს. ხელისუფლებას ტიმოშენკოს პროცესის გაწელვის ერთადერთი მიზეზი აქვს. მთავრობა ცდილობს ევროპის ადამიანთა უფლებათა დაცვის სასამართლოში იულია საქმის განხილვა შეფერხდეს. ციხეში ტიმოშენკოს გადაყვანის შემთხვევაში შესაბამისი სამედიცინო მკურნალობა აღარ ჩატარდება.
ადვოკატის ბრალდებებს ხარკოვის საავადმყოფოს ადმინისტრაცია უარყოფს. ექიმების განცხადებით, ტიმოშენკოს მკურნალობის კურსი გეგმის მიხედვით უტარდება და ამ ეტაპზე ექსპრემიერის საავადმყოფოდან ციხეში დაბრუნება არ იგეგმება. ტიმოშენკოს საავადმყოფოდან გაწერის შესახებ ერთი სიტყვაც არ უთქვამთ. ეს დაგეგმილი არ არის. ჩვენ ვაგრძელებთ მკურნალობის კურსს იმ გეგმის მიხედვით, რაც ბატონმა ჰამსმა გაგვაცნო სანამ წავიდოდა. ყველაფერი წინასწარ გაწერილია და გეგმის მიხედვით ხორციელდება. თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით იულია ტიმოშენკოს გასულ ოქტომბერს 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. იანუკოვიჩის ხელისუფლება ტიმოშენკოს რუსეთთან ბუნებრივ აირთან დაკავშირებით დადებულ ხელშეკრულებას ედავება. 51 წლის ექსპრემიერი ბრალდებებს უარყოფს. ტიმოშენკოს პატიმრობა ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში დაგბეს. ნიუ-ჯერსის სამთვალყურო კამერამ უჩვეულო ავარია დააფიქსირა. არაფრთხილ მდგომარეობაში მყოფი მძღოლი ავტომობილი დიდი სიჩქარით მოძრაობდა და დროსაც ჩუქნიშნის წითელ ნიშანზე არ გაჩერდა და ავტომობილს დაეჯახა. შემთხვევის შედეგად ავტომობილი რამდენიმე მეტრ სიმაღლეზე ჰაერში აღმოსდა და ჩუქნიშნის ბოძს დაეჯახა. ავარიის შედეგად არავინ დაშავებულა, დამნაშავე მძღოლი კი პოლიციამ დააპატიმრა. ავიაკატასტროფა საფრანგეთში მცირე ზომის ერთზოთვით მფრინავი პოპულარულ კურორტ სენტროპესთან ახლოს აეროდრომზე დაშვებას ცდილობდა, რა დროსაც ასაფრენ ბილირსაცდა და კატასტროფა განიცადა. თვითმფრინავის ჩამოვარდნის შედეგად ბორტზე მყოფი სამივე ადამიანი დაიღუპა. ეს თვითმფრინავი შეერთებულ შტატებში შეარეგისტრირებული სამივე დაღუპული ამერიკელია. თვითმფრინავი ასაფრენ ბილირს გაცდა და ტყეში ჩამოვარდა. 24 წლის სერფინგისტი ავსტრალიაში ზვიგენის მსხვერპლი დახტა. 5 მეტრის სიგრძის თეთრი ზვიგენი სერფინგის ზღვის სანაპიროდან 40 მეტრში თავზე ესხადა დაგლიჯა. მაშველებმა გარდაცვლილის ცხედარს ვერ მიერგნეს. ბოლო 10 თვეში ავსტრალიაში ზვიგენის თავდასხმის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა. გარშემო მხოლოდ სისხლი იყო, არაფერი დარჩა. უზარმაზარი თეთრი ზვიგენი წყალში მოძრაობდა. დაღუპულის გვამთან ახლოს მივედი და სხეულის ნაწილების გამოტანა მინდოდა, მაგრამ ზვიგენი შეფსკენ გამოემართა და იძულებული გავხდე უკან გამობრუნებულიყავი. სილვესტერ სტალონეს ვაჟი გარდაცვლილი იპოვეს ჰოლივუდის ვარშავის შვილი 2011 წლის სერჯი სტალონე რეჟისორი და მსახიობი იყო. ის ლოს-ანჯელესში საკუთარ სახლში დაიღუპა, ჯერჯერობით უცნობია გარდაცვალების მიზეზი. სიკვდილამდე სერჯი სან-დიეგოში კომიკოსთა ფესტივალზე იმყოფებოდა. სერჯი სტალონე მამასთან ერთად ცნობილ ფილმ „როკი 5-ში“ იღებდა მონაწილეობას. დიდი ბრიტანეთის ფლოტის ყველაზე დიდი სამხედრო ხომალდი ლონდონში შევიდა. ოლიმპიადასთან დაკავშირებით გაერთიანებულ სამეფოში უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომებია მიღებული. მდინარე თემზაზე ვერტფრენ მზიდი გამოჩნდა, რომელიც ოკეანეში ოპერაციების ჩატარებისთვის არის განკუთვნილი. უსაფრთხოების სამსახურთან ერთად ლონდონში დამატებით 3500 სამხედროა მობილიზებული. დიდ ბრიტანეთში შეზღუდვები დაუწესდა სამოქალაქო ავიაციას, შეიცვალა ფრენის კურსები. ლონდონის ოლიმპიადა სტარტს 27 ივლისს აიღებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 6-ზე ვბრუნდებით. დაგველოდეთ.